კამელია მხარდამ ჭერებს ხდება ის ამჯერად ზუგდიდში სამომავლო გეგმების შესახებ ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარე მას შემდეგ ისაუბრებს რაც რეგიონებში შეხვედრებს დაასრულებს. ძალიან მოხარული ვარ ვიყო ზუგდიდში და მქონდა შესაძლებლობა შევხვდე თანამოაზრეებს მიუხედავად იმისა რომ ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ჩვენ პარტია არ გამოგვიყო მიუხედავად ამისა ჩვენ მოვახერხეთ შეხვედრა და ჩვენ ვისაუბრებთ აუცილებლად ყველა მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით გამარჯვების გზებზე როგორ უნდა დამარცხდეს ქვეყანაში ოლიგარქიული რეჟიმი როგორ უნდა გაჯანსაღდეს პროცესი პოლიტიკური ჩვენს ქვეყანაში როგორ უნდა თლიანად დაიწმინდოს ფულის ინტერესისგან პოლიტიკური სისტემა და პოლიტიკური პროცესი.